ბათუმში შერიფ ხიმშიაშვილის ქუჩის კეთილმოწყობითი სამუშაოები დასასრულს უახლოვდება. ამჟამად 510 მეტრის სიგრძის მონაკვეთზე ასფალტის საფარის დაგება და 48 საკომუნიკაციო ჭის მონტაჟი მიმდინარეობს. კეთილმოწყობითი სამუშაოები ჟილინის არხამდე ხორციელდება. პროექტის ბიუჯეტი 1.099.000 ლარს შეადგენს. სამუშაოების ტენდერში გამარჯვებული კომპანია შეპეს ბონდი 2009 ახორციელებს. მიმდინარე სამუშაოებზე 27 ადამიანია დასაქმებული. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ჭაობის დასახლების კეთილმოწყობით სამუშაოებისთვის გამოცხადებულ ტენდერს, მასში მონაწილეობის სურვილი 5 კომპანიამ გამოთქვა. გამარჯვებული რამდენიმე დღეში გამოვიდა. 15 სექტემბრიდან კომპანიას ჰქონდა 23 ნოემბრამდე ვალდებულება და დაესრულებინა სამუშაოები, მაგრამ რამდენიმე დღეში დასრულება ფაქტურად ერთი თვით ადრე მოხდა, 20 დღით ადრე მოხდება მშენებლობის დასრულება. უკვე შეგვიძლია, ესე იგი, სამომავლო ჯავახიშვილის ქუჩიდან ჭავჭავაძესა და გიორგი მწყინვალეს შორის მონაკვეთი დაახლოებით 26 მაისის ქუჩამდე უკვე შეგვიძლია ასფალტის მოპირკეთება.